لله رب العالمين والصلاة والسلام على رسولنا محمد وعلى آله وأصحابه أجمعين. მოგესალმებით ძვირფასო ჯემაღეთ, ესსალამუ ალეიქუმ ვე რაჰმეთულლაჰი ვე ბერეკათუ. დიდი რიყეთის ულამაზეს ჯამეში ვიმყოფებით. გამჩენმა ალაჰმა ყაბული გაგვიხადოს ჩვენი ყველა ღვთისმსახურება. დიდი მადლობა მინდა გადაუხადო სოფლის მესვეურებს, იმამს, რაიონის მუფტს, ასევე საქართველოს ახალგაზრდებზე დახმარების ასოციაციას, რომელიც ამაღამდელი ჩვენი იფთრის მასპინძელი ბრძანდება. ასევე დიდი მადლობა მინდა გადაუხადო რაიონის ხელმძღვანელობას, რომ მობრძანდნენ და უმაღლესი საბჭოს, აჭარის უმაღლესი საბჭოს წევრებს. ძვირფასო ჯემაღეთ, ძალიან მადლიან თვეში ვიმყოფებით და რამადანის თვის უკვე ბოლო ათეული დაიწყო. პეიღამბერი სალალაჰუ ალეიჰი ვესელემ რამაზანის მთვარეში უფრო მეტი გულისყურით ასრულებდა ღვთისმსახურებებს, უფრო მოუმატებდა ხოლმე, მაგრამ რამაზანის ბოლო 10 დღეში უფრო და უფრო ყურადღებით იყო ღვთისმსახურებასთან მიმართებაში. რამადანი ორი ძირითადი, როგორც ვიცით, ორი ძირითადი მახასიათებლით გამოირჩევა, რომ ამ თვეში ჩვენ ვმარხულობთ და ამ თვეში მოევლინა ყურ'ანი დედამიწაზე, კერძოდ ყადირის ღამეს. და პეიღამბერი სალალაჰუ ალეიჰი ვესელემ ჰადისი შერიფებში ყადირის ღამე რამაზანის მთვარის ბოლო 10 დღის კენტრიცხვებში ეძიეთო. ალიმთა უმრავლესობა ამ ღამეს 26 ღამედ მიიჩნევს, თუმცა შესაძლებელია, რომ ყადირის ღამე ამაღამ იყოს. რა არის ყადირის ღამე? პირველი, რომ ამ ღამეს დაიწყო ყურ'ანის დედამიწაზე ზემოვლენა. და როგორც ყურ'ანში არის ნაბრძანები, ეს ღამე ხვალ ბარაქით არის აღსავსე. ლეილეთულ ყადრი ხაირუ მინ ელფი შეჰრ. ეს არის ღამე, რომელიც 1000 თვეზე უფრო სასიკეთო და უფრო ხეირიანია. ჩვენ რომ 1000 თვე დავიანგარიშოთ, 83 წელიწადი და კიდევ 3 თვე და რამდენიმე დღე გამოვა. ესე იგი, ამ ერთ ღამეს შესრულებული ღვთისმსახურება 83 წელიწადს შესრულებული ღვთისმსახურების ტოლია. ამდენად ძვირფასია ეს ღამე, ამდენად ძვირფასია ეს ღამეები, ამიტომ ჩვენ ყურადღებით, მეტი მონდომებით, მეტი შემართებით უნდა გამოვიყენოთ. უფრო მეტი გავაძლიეროთ ლოცვები, გავაძლიეროთ ქველმოქმედება, რამეთუ ამ თვეში მადლი უფრო მეტია ვიდრე დანარჩენ სხვა თვეებში. როდესაც სიკეთეებზე არის საუბარი ყურ'ანი ქერიმში, გამჩენი ალლაჰი ბრძანებს, რომ თქვენი გაღებული სიკეთეები გაგიორმაგდებათ, გაგიათმაგდებათ, ჰადისებში უკვე გაგიშვიდასმაგდებათ, მაგრამ რაც შეეხება რამაზნის თვეს, გამჩენი ალლაჰი ბრძანებს, რომ ამ თვეში მე ვიცი ჩემ მსახურს რამდენი მადლი უნდა მივსცემ. შეიძლება ეს იყოს მილიარდობით, მაგრამ მთავარი ჰადისი შერიფზე დაყრდნობით, მარხული ადამიანისთვის ორი სიხარული არსებობს. ეს არის იფთრის დრო, როგორ სასიამოვნოა, ხო? როგორი ბარაქიანია, როდესაც მთელი დღე მარხული ადამიანი, მთელი დღის მარხული ადამიანი იფთრის სუფრას რომ შემოუსხდება და როგორ გემრიელად, როგორ სულიერ ატმოსფეროში ხდება იფთარი. და მეორე სიხარული იმ ქვეყნად გამჩენ ალლაჰთან შეხვედრის დრო, რომ ალლაჰი ჩვენ როგორც გვპირდება ჯენნეთით დაგვაჯილდოვებს. უზენაესმა ალლაჰმა მიიღოს თითოეული ჩვენგანის ლოცვა, ვედრება, მარხვა, ჩვენი ლოცვები, გვაწიოს ყადირის ღამის მადლს ბარაქას და მშვიდობით მოგვასწრას რამადან ბაირამს. ალლაჰმა გიყაბულოთ. ველჰამდულილაჰი რობბილ ალამინ. أشهد أن لا إله إلا الله أشهد أن لا إله إلا الله أشهد أن محمدا رسول الله أشهد أن محمدا رسول الله حي على الصلاة حي على الصلاة حي على الفلاح.. حي على الفلاح. الله أكبر الله أكبر. لا إله إلا الله. محمد رسول الله. اللهم رب هذه الدعوة التامة والصلاة القائمة آت محمدا الوسيلة والفضيلة والدرجة الرفيعة وابعثه مقام محمودا الذي وعدته إنك لا تخلف الميعاد. محمد مصطفى صلى الله.